ამ თემასთან დაკავშირებით მინდა კომენტარის გაკეთება. მოკლედ, მე ნადუვად ვიყავი ცუდად, იმიტომ რომ აქვს ჩიყვის პრობლემები და პერიოდულად მიწევს ხოლმე ანალიზების ჩაბარება, ბიოფსიის გაკეთება და ამიტომაც მე არ ვიმყოფებოდი პროექტში. და ასევე მინდა ვთქვა ანტიდეპრესანტებზე ბარემ, დიახს მე მართლა ვსვამდი ანტიდეპრესანტებს და ექიმმა გამომიწერა ისევ და ისევ ჩიყვის გამო. და ეს ანტიდეპრესანტი არანაირად არ არის ფსიქოტროპული. ამიტომაც მინდა რომ ეს თემა აქვე დაიხუროს. რაც შეეხება ჩემი პროექტში დაბრუნებას, არ ვიცი, მე ძალიან სულ მოთმინეთ ველოდები მართლა დაბრუნებას და იმედია რომ მალე დამეკავშირდება რუსთავი 2 და დამაბრუნებს სახლში, იმიტომ რომ ძალიან მომენატრა ყველა და ძალიან დრო დავბრუნდება. ეს არის და ეს ძალიან დიდი მადლობა.